კიდევ ერთხელ ღამემშვიდობისა პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენ და უყურებთ გადაცემას ღამის სტუდია. Ну ხა ვინც ფეხბურთს უყურებს, ბუნებრივია ფეხბურთს უყურებს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს ბევრი გვყავს სვენელი და მაყურებელი. წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმრებს, ბატონები გევა ნიკოლაიშვილი და მალხა ნიკო ლაიშვილი. თქვენ და მაია ნიკოლაიშვილი სუმერევა. და მამუკა გიორგაძე, ღამშვიდობისა, ბატონებო. თემა არის დღეს და ნამდვილად არის თემა. მართალია, ხა წინა სტუმარმა ბატონმა ლადო კახაძემ თქვა, რომ ჩვენ არ უნდა ვისაუბროთ ხა ამდენი რუსთავიორზე, მაგრამ რუსთავიორის პრობლემა არის დღეს თემა, სერიოზული. ჩვენ მე მაინტერესებს სამართლებრივი მდგომარეობა. ეს არის კერძო დავა. და საერთოდ რუსია საქმე, თუ ეს არის ნამდვილად აი პოლიტიკური საკითხი, პოლიტიკაში გადასული, მედია თავისუფლება მაინტერესებს. საერთოდ იქნება ამიხსნათ ნიკა გვარამია და სიტყვის თავისუფლება ერთმანეთთან. ხო, იმიტომ რომ რა ვიცი, მეტამორფოზა გამიგია, მაგრამ ესეთი არა. და თქვენ გისმენთ? დავიწყო? დავიწყო. იურისტი დავიწყო ბატონო. სამართლებრივიოდა. კი ბატონო. თქვენ მე უკვე პოლიტიკურად შეაფასებთ სამართლებრივი. მოგესალმებით ამ შუაღამისას, შუაღამის ბევრი აღარ უკლია. და ისევ და ისევ ის თემა, რომელიც არ ცილდება ამ ეკრანებს და ისე სწორედ ქობიძინა ივანიშვილმა ის შეუძლიათ, რომ აწიონ თემა და აღარ ჩამოვიდეს თვეობით. არა, იცი რა, გუშინ განაჩენი დადგა და იმიტომ, თორე ხა ნამდვილად იმდენი გვაქვს სასაუბრო, რომ თვეების განმავლობაში ამ თემაზე მე ვერ ვსაუბრობ. ხო, თუმცა აქტუალურია ხლა ობიექტურად, აქტუალურია რა თქმა უნდა. უბრალოდ დავიწყოთ იმით, რომ გვეუბნებიან, რომ თავისუფალ სიტყვას საფრთხე ემუქრება. რუსთავი არის ორი არის თავისუფალი სიტყვის მედროშე და თუ რუსთავი ორის რამე დაემართა, მოკლედ საქართველოს თავისუფალი სიტყვა აღარ იარსებებს. უბრალოდ მე ჟურნალისტების მიკვირს, როდესაც ისინი ამას იმეორებენ, ეს რაღაცა აღიარება იმისა, რომ თვითონ არ არიან თავისუფლები. სხვა სხვა არხების ჟურნალისტებს ვამბობ. ესე იგი, საქართველოში მე როგორც ვთქვი 50-მდე ტელეკომპანია და გამოდის, რომ რუსთავი ორის გარდა ყველა არის მიკერძოებული. არა და ჩემი აზრით და რასაც უყურებ, თუ ვინმე არაობიექტური, თუ ვინმე მიკერძოებული და თუ ვინმე ტენდენციურია, ეს არის რუსთავი ორი. ისე, იმიტომ რომ ის არის პარტიული ტელევიზია და ის არც მალავს ამას. დანარჩენი ტელევიზია. ხარევა რო ამბობს თვითონ და. ხო, არა, მხარეა და ამიტომ ჩვენ შეიძლება განვიხილოთ, როგორც ეს პოლიტიკური ტელევიზია, ოპოზიციური არხის ტელევიზია, პარტიის ტელევიზია, მაგრამ არავითარ შემთხვევაში რაღაცა თავისუფალი სიტყვის ტელევიზია. მე ვფიქრობ, რომ მეტნაკლებად თავისუფალი არის ყველა ტელევიზია რუსთავი ორის გარდა. რუსთავი ორი უბრალოდ იმით არის თავისუფალი, რომ შემოჭილია ამ პარტიული ჩარჩოებით. ა გაჩნია რა არის თავისუფლება? ხელისუფლებაზე დარტყმა არის მხოლოდ თავისუფლება? სიტყვის თავისუფლება იწყება და მთავრდება იმით, რომ არსებული ხელისუფლების. ხო და მეც მაგას ვამბობ, რომ თუ ტელე იმას ხელისუფლებას აგინებ პარტიული კუთხით, ოპოზიციური კუთხით, პოლიტიკური კუთხით, ეს მიაჩნიათ მხოლოდ თავისუფლება. მე ვხედავ, რომ არც ობიექტური ანალიზი, ობიექტური გადმოცემა ფაქტების არც ერთ სხვა ტელევიზიას არ უჭირს. არც შეზღუდულია. დღეს საერთოდ ყველა თავისუფლად. თუმეტეს ვთქვათ ობიექტივი, ნებისმიერი რა, თვითონ GDS-იც კი, რომელიც რა თქმა უნდა თლათ თავისუფალს ვერ დაარქმევ, GD, იმიტომ თვითონ სახელშია GDS-ი ნიშნავს Georgian Dream Studio, ხო? ქართული ოცნების სტუდია, ქართული ოცნების ტელევიზია. მაგრამ თვითონ ისიც კი არ არის ისეთ შეზღუდული, როგორც რუსთავი. მაგრამ ამას დავანებოთ. ახლა რა შეიძლება სამართლებრივ მხარეს. ახლა ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ დაარსების დღიდან ცხონებული ეროსი კიწმარიშვილის მიერ რუსთავი ორი ყოველთვის იყო, ну განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც პირდაპირ წავიდა ოპოზიციაში და პირდაპირ უპორი გახდა ნაციონალური მოძრაობის 2000-იანი წლების დასაწყისში. მას შემდეგ ყოველთვის იყო პოლიტიზირებული, მის მიერ მოხდა ბევრწილად 2003 წლის ეს სახელმწიფო გადატრიალება, რასაც ვარდების რევოლუციას ეძახიან და ამის შემდეგ უკვე ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს რაღაცა გარდამავალი დროშასავით გადადიოდა სხვადასხვა მესაკუთრეების ხელში. მათ შორის ქიბარ ხალვაშის ხელში, მათ შორის შემდეგ ამ ყარამანაშვილები თუ ვინც არიან,
ეხლა ვინ არის ამის ოფიციალური მფლობელი, ვისკანაც წამოიღეს, არ ვიცი, ყარამანიშვილებს, მე მგონი, თუ რუსთავი ორეო, თუ საქართველო. ამას არ აქვს მნიშვნელობა. მთავარი არის ის, რომ რა თქმა უნდა, აქ ყოველთვის იყო პოლიტიკური მოტივები მის მფლობელებთან დაკავშირებით. არც ქიბარხალვას მოუპოვებია სუფთად, რა თქმა უნდა, პირიქით მას აიძულეს და მერე წაართვეს და მერე გაყოლეფეს და შემდეგ ის აქიმიძე და დვალი თუ მანამდე, შემდეგ კიდე ვიღაც, მოკლედ მივიდა ეს დღევანდელ მდგომარეობამდე და ბუნებრივია საფუძველი დავის ყველა მფლობელს აქვს დაწყებული. მე მგონი ყველაზე ნაკლებად ეროსი კიწმარიშვილს ჰქონდა საფუძველი დავის, იმიტომ რომ მან ოფიციალურად გაასკვისა ეს ტელევიზია, გაცვალა იმაში, რომ ის წავიდა ელჩად რუსეთში, თუ რაღაცა სამაგერო ბიზნესები მიიღო, თუ ერთი პერიოდი მანამდე ამერიკაში წავიდა. ყოველ შემთხვევაში მან თავისი ნებით, იმიტომ რომ იმ გუნდის წევრი იყო მაშინ, როდესაც ის წავიდა, მისთვის არავის წაურთმევა, მან გადასცა, რაღაცაში გაცვალა. აი დანარჩენებისთვის, ვინც კი ამის შემდეგ ფლობელი იყო, ყველა იყო პოლიტიკის შედეგად, აი ხელისუფლების პოლიტიკის შედეგად ამორჩეული ფლობელი. და ისე ვიმეორებ, ქიბარხალვასაც ჰქონდა და ყველა ყოფილ ფლობელს პრეტენზია. ეხლა ვის რამდენი როგორი საქმეს ჩახედული უნდა იყოს ადამიანი იურიდიულ ნიუანსებში? სასამართლო პროცესს ვადევნებდი, სასამართლო პროცესს ვადევნებდი თვალს თვითონ რუსთავი ორის ტელევიზიით, როცა პირდაპირ ტელევიზია იმ დროს დაემთხვა ისე, რომ მე მომიწია რა ერთი კვირა თითქმის რაღაცა კუნთის ფეხის კუნთი დაზიანებული მქონდა, ლოგიში წოლა და ფაქტიურად მთლიანად მთელი დღეები უყურებდი ამ გადაცემას და ჩავწვი იქ რაღაც ბევრ ნიუანსს და ჩემთვის ძალიან დამაჯერებელი იყო, მიუხედავად იმისა, რომ ერთი კაცი იყო პაატა სალია აქეთ მხარეს, იქით ხუთი თუ ექვსი ადვოკატი ყავდათ, უფრო დამაჯერებელი, გაცილებით დამაჯერებელი იყო სამართლებრივად პაატა სალიას არგუმენტები. Ну ის მეორე მხარე ფაქტიურად სამართლებრივ არგუმენტებზე არც ლაპარაკობდა, იყო პოლიტიკა, ლანძღვა, გინება, იმან და სხვა ჩვენ ცდილობა, მე იცით რამდენჯერაც უყურე, როგორი შთაბეჭდება დამჭა, იცით რომ ყველაფერს აკეთებდა ნიკო გვარამია, რომ გამწვავებულიყო ვითარება, გამოძევებულიყო, ანუ აი ეს უფრო პოლიტიკური სამართლებრივი რომან კიდე უფრო მეტად გამიჩინა იმის ვარაუდი და ეჭვი, რომ არ ქონდათ სამართლებრივი არგუმენტები და გადაყავდათ პოლიტიკაში რუსთაველის, თორემ კიდევ ამბობ, იქ სუფთა არც ერთი მხარე არ არის აი ამ დავაში. ორივე მხარეც შეუძლია თავისი არგუმენტები წამოაყენოს, თუმცა აი ამ ყურების შემდეგ, რასაც მე უყურე და უსმინე, დამაჯერებელი არგუმენტები გაცილებით ჰქონდა პაატა სალეას. ხალვაშის და ეს არის თქვენი სამართლებრივი შეფასება, ხო? აქ დგას მეორე პრობლემა, მოსამართლეების პრობლემა. გელა და მამუკა, აი თქვენც მინდა კითხოთ. პირველი მოსამართლე იყო ბატონი ურთმელიძე, ხა მე ничего лично, ხო იცით, არაფერი პირადული, უბრალოდ ატყდა ერთი ამბავი და ძლივს, მოკლედ. შემდეგ მეორე მოსამართლე ქალბატონზე ატყდა ერთი ამბავი. ასე ძნელია ქართულ მართლმსაჯულებაში მოსამართლის პოვნა, რომელსაც წამოსაძახებელი არაფერი ექნება? ძალიან მოგესალმებით უბრალოდ ყოვლისა. ძალიან რთული არის, როდესაც ჯანსაღი საზოგადოებრივი ცხოვრება არ მიმდინარეობს ქვეყანაში, რომელიმე სფეროში შენ მოძებნო ისეთი ადამიანები, რომელიც თეთრი ყვავები იქნებიან თავიანთ სფეროში. ეს სასამართლო სისტემა ხომ მემკვიდრეობით ის სისტემაა, რომელიც 10 წელი მუშაობდა მანამდე. სისტემა არ შეცვლილა. კოლექტიური მუშიძეობა. არამარტო სისტემა. დაემატა პიროვნებებიც. არ შეცვლილა და შესაბამისად აი ეს სქემა, რომელიც მუშაობდა სააკაშვილის დროს, მუშაობს დღესაც. ამიტომ ბუნებრივია, რადგანაც დღევანდელი სისტემა, ანუ გუშინდელი სისტემის გადმონაცვლება დღევანდელ ვითარებაში და იგივე თუნდაც გვარამია და სხვები, ეს ერთი სისტემის პირშვეები არიან და ერთმანეთზე იმდენი რამ იციან, რომ მეტი არ შეიძლება. სწორედ ამიტომაც არის თუნდაც ის დეფიციტია, სურვილი არ არის. არ არის სურვილი, იმიტომ რომ ძალიან შვიდად ჩაიბარა ივანიშვილმა სააკაშვილის მიერ შექმნილი სისტემა, სააკაშვილმა შევარნაძის მიერ შექმნილი სისტემა, იმის იქით კიდევ წავიდა და საბოლოო ჯამში ჩვენ დავედით ისევ
ამ იმ დრომდე, როდესაც კომუნისტური რეჟიმი მართავდა ქვეყანას და სადაც იყო ესეთი შერწყმული პარტია და ხელისუფლება ერთმანეთში, სახელმწიფო და პარტია გაიგივებული იყო, აი ეს ბოლშევიზმი, ჩვეულებრივი ბოლშევიზმი, ვამბობთ ხელმძღვანელს გულისხმობთ სახელმწიფოს, ვამბობთ პარტიას გულისხმობთ ამ ხელმძღვანელს, აი ეს სისტემა უცვლელად გადმოდის. უცვლელად გადმოდის, ერთი ბელადი მოკვდა, გაუმარჯოს მეორე ბელადს და შესაბამისად ეს ბელადები ყოველდღე გვიმტკიცებენ რომ ბელადები არიან, ის კი არა რომ დამალონ. Ара, ისინი ამტკიცებენ რომ გადაწყვეტილებებს თვითონღებულობენ, რომ ისინი პრემიერ-მინისტრებს გადააყენებენ, გადმოაყენებენ პრეზიდენტებს. ეკითხებოდა პრემიერ-მინისტრს, ნიშნავენ, არ ნიშნავენ, რომ დიპლომატები მიდიან მათთან სალაპარაკო, პრემიერ-მინისტრთან კი არ მიდის, ელჩი სალაპარაკოთ. მიდის რიგით მოქალაქესთან სალაპარაკოთ. ბატონო მამუკა, მაშინ შენიშნას მოგცემ, თუ შეიძლება. იანკელი ამ შემთხვევაში, ხო? პრემიერ-მინისტრთანაც არ უნდა მიდიოდეს სასამართლო პროცესთან დაკავშირებით. Ara var gelmedi. Ay sorry. Ay rodesat rodesat Amerikis elçi. Magram ta ay sorry. Sen tutuk çekabdivans uçodeb. Ay sorry damashia sakmero Amerikis elçi ergeba invitareba jomelchis tskhovrobs rogor sabshoda kavshirshi ergebodnen elchebi. Amas itsoden mat rom igive bev shemtkhovashi tsekas generaluri divani upro magali tanamdeoba iqo vidre kveqnis prezidenti. და მე შეითავსა რომ მიხვდნენ რომ ცოტა შეუსავამო იყო გენერალ დივანი გახდა პრეზიდიუმის თავმჯდომარე, მანამდე სტალინ შეთავაზებული ჰქონდა პრემიერ-მინისტრობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ აი სწორედ ისინი გვიყურებენ. და დღეს ის იყო სტალინი და საბჭოთა იმპერია. მე ვლაპარაკობ ამერიკის ელჩზე, რომელსაც მინდა უწოდა ცეკავს დივანი, იმიტომ რომ ვერ უწოდებ ცეკავს დივანს, იმიტომ რომ გელადის ქვეყანაში არ შეიძლება ვინმე იყოს სხვა მართველი. კი, მაგრამ ერთადის ქვეყანა როგორ შეიძლება? კი, მაგრამ ამერიკის ელჩი საკუთარ თავს იმის უფლებას რომ მისცემს, იტყვის რომ რუსთავი ორის პროცესმა შეიძლება აჯანყება, ეს ამაზე უნდა აჯანყება მოყვეს. ეს სხვა თემა. რა დონითაც ვაძლევთ სხვას ჩვენ საქმეებში ჩარევის უფლებას, რა დონითაც ჩვენი ოჯახის საქმეში სიდეთ, სიმამს, დედამთილს, მამამთილს თუ ბიძაშვილს მივცემთ ჩვენ საქმეში ჩარევის უფლებას, იმწავს ოჯახი კარგავს თავის საქმეს. სიდედრის ბრალი არაფერი არ არის ამ დროს. არაფერი არ არის. ის უფლებასაც შეიძლება გინახავს. ის უფლებასაც აძლევ. ის უფლებასაც აძლევ და როდესაც ელემენტარულად შენ თვითონ ხელისუფლებამ გადაიყვანე რუსთავი ორი საკითხი პოლიტიკურ საკითხში. ეს კი არ გახდა სამართლებრივი თემა. ეს კი არ გახდა კრიმინალური თემა. ეს კი არ გახდა ის რომ შევაფასოთ სამართლებრივად რუსთავი ორის მოქმედებები, მის მიერ ჩადენილი დანაშაულებები. რუსთავი ორის მოქმედებებზე არც არის საუბარი. არის რუსთავი. აი, სწორედ ამაზეა საუბარი. რუსუაშია რუსთავი მოქმედებზეა საუბარი. არა, პირდაპირ იკვეთება. აი, პირდაპირ იკვეთება პოლიტიკური თემა, რაც ზუსტად აწყობს გვარამიას. და ელემენტარულად მათაც აიტაცეს ეს თემა, კარგი სატოპკე პასე მიცა ხელისუფლებამ და დღეს ნაცმოძრაობა, რომელიც ქუჩაში ვერ გამოდიოდა და იდეა ვერ წამოაყენა ვერანაირი, რომ მასობრივი მხარდაჭერა მოეპოვებინა, დღეს აქვს დროშა დავიცვათ ქართული სიტყვა. და თავისუფალი სიტყვა და შესაბამისად და შესაბამისად ეს ხალხი მოგვევლინა თავისუფალი სიტყვის დამცველებად და მასაში საზოგადოების გარკვეული ნაწილში რომელსაც უნდა ნაცმოძრაობის დახმარება მაგრამ საბაბი არ ქონდა როგორ შეიძლება მას გვერდში დაუდგეთ ახლა თავისუფალი სიტყვის დაცვის საბაბით თავხედურად გამოდიან ქუჩაში. აა მაშინ ასე კითხოს დაგისვამთ. აა თქვენც გელა და თქვენც მამუკა. აა თქვენ როგორც პოლიტიკური პარტიის წევრი ხო? არა, თქვენი პოლიტიკური პარტია არ არის ურთიერთობაში ხელისუფლებასთან. ხო? არც თქვენ არ ხართ ურთიერთობაში ხელისუფლებასთან. ძალიან ბევრი ოპოზიციონერი, რომელიც იყო ხელისუფლებასთან გადასავ ურთიერთობებში, დღეს აღარ არის. ინტენსიურად რუსთავი ორის ტრიბუნიდან გვესაუბრებიან, იმათთან ერთად გვეს აი ნიკა გვარამიასთან ერთად საუბრობენ თუ როგორ რა საშინელი როგორი ანტიდემოკრატიული ვითარება არის, მაგრამ პოლიტიკური პროსტიტუცია ჩვენთან ძალიან ხოთშია, ასე რომ ვთქვათ, ლეგალიზებულია, ლეგალიზებულია.
და რატო? ამ ადამიანებს. ეს არის პოლიტიკური პროსტიტუცია. რა თქმა უნდა. როდესაც ლეგალიზებულია. ლეგალიზებულია. როდესაც 4 წლის განმავლობაში შენ გვერდით უდგახარ ამ ძალას და მე-4 წლის ბოლოს, როცა გეუბნებია რომ ეხლა მე შენ აღარ ლოკომოტივად აღარ შეგიყვან პარლამენტში და წადი და შენ თავს მიხედე. ვაგონით. ვაგონით ხო, ვაგონით აღარ შეგიყვან ლოკომოტივით. ხო, პარლამენტში და იმხა იმ ადამიანები, ეს ადამიანები დაიბნენ ეს პარტიები და ვაიმე როგორ უნდა მოახერხოთ და გამონახეს ის ნიშა რომ მოდი აბა ეხლა უნდა დავცხოთ ამას და იმას ვერ ხვდებიან რომ ძალიან ცუდა ჩანს ეს რომ დაცხონ მაგრამ ვისთან ერთად უნდა ხო და მაგასია საქმე რომ აი ცოლქმარი რომ გაიყრებიან და მე რომ ლანძღავენ და რომელიც მეტად ლანძღავს ის უფრო ცუდა ჩანს ხო ეხლა ისინი არც ერთ ძალ ლანძღავენ ეს ქართული ოცნების ხალხი იმიტომ ისინი დამაჯერებლად დაჯერებულები არიან თავ დაჯერებულები და ესენი თავდაჯერებულობაზე რა მოგახსენო? რამდენი თავდაჯერებულობა? არა, თავდაჯერებულები არიანო, ერთი იმიტომ რომ არის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი. ლიდერი ყავთ. სიაში არიან, ვაგონად არიან, აი ესა თავდაჯერებულობა და პლეუსკი და ფინანსურად გამართულები არიან. იმათ არც ფინანსები თუ ნაციონალურებს არ ჩავთვლით, დანარჩენებს ახლა ის კოალიციაში შემავალი პარტიები ახლა ცალკე ხო ვიცით არა, რა ქვია, მიტოვებული ვაგონებივით არიან და ვერავის ვერ ჩაემევიან და იპოვეს აი ესეთი ადგილი რომ მოდი ახლა სხვებთან ერთად ამას დავარტყად ახლა როგორ ჩანს რომ 4 სამნახევარი წელი აправებდი ამ ყველაფერს სწორი იყო არასწორი და ახლა აღმოჩნდა რომ თურმე არ მოწონდათ ის რაღაცები თურმე რაც უდები ყოფილან და არა შეიძლება არ მოგწონდეს გელა მე იცით რა მიგვირს არაფერი არ არის შეიძლება მაშინ მოგწონდა დაუშვათ ხო აი დღეს უკვე აღარ მოგწონს მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ ის რაც ჩაიდინა ნაციონალურმა მოძრაობამ და ვინც იყო ერთ-ერთი სათავეში იმასთან ერთად დაპარაკო ხლა. აი ეს იცით რას გავს, ეს ომი რო დამთავრდა მეორე მსოფლიო ომი და ეს საბჭოთა კავშირმა გამოიმარჯვა, ხო? ეხლა ალბათ თქვენ ამაში მეც დამეთანხმებით, ხო? და საბჭოთა მეომრები, ეხლა იმპერია იყო, საბჭოთა იმპერია და რეჟიმი იყო, აბა რა იყო, რომ გაბრაზებულები სტალინზე რო წასულიყო ნოსვენცემოში და იქ ჯალათებთან ერთად იქიდან დაეწყო ლაპარაკი, რომ და სამშტა იმპერია როგორი ესე იგი რა დესპოტური იმპერია აი ეგეთი ვითარება და სასაცილოა ეს უკვე რა და რატო აკეთ ეს არის აი თქვენ თქვით პოლიტიკური იერსახე მისაო პოლიტიკური მისა ხელისუფლება არაფერ თუ ვინმე ზარალდება ამითი ზარალდება ხელისუფლება რა თქმა უნდა მე ამ პოლიტიკური პროსტიტუცი თუ ვინმე ზარალდება ის პროსტიტუტები ზარალდებიან იმიტომ რომ ჩვენ ხომ ყველაფერი ვიცით არა ხელისუფლება არ მე ვფიქრობ რუსთავი 2-ის ჯერტი არავინ არაპირებს ახლა 9 წლი 9 გახდა რუსთავი 2-ის დახვემას რა ქვია გადაცემას ფლობელის შეცვლას რეალურად არჩევნებამდე არაფერს არავინ არაპირებს ამით უნდათ ესე იგი ეს იქნება ახლა ეს მორჩა თქვენ ახსენეთ ამერიკის ელჩისის და სხვათა შორის ამერიკის ელჩისი გამონათქვამი ცოტა არასწორად იქნა გაგებული და დღეს სახელმწიფო დეპარტამენტმა გააკეთა განცხადება რომ იგივე რუსთავი 2-ის ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით და ხაზგასმით თქვა რომ ჩვენ ყოველას მოუწოდებს რომ დარჩნენ სამართლებრივ სივრცეში და სამართლებრივად გააგრძელონ დავა. ანუ ამათ თქვეს რომ ჩვენ არ მივესალმებით არავითარ ქუჩაში დესტაბილიზაციებს. წადით უზენაეს სასამართლოში. ეს არის ამის კონტექსტი. არა, ეს კი, მაგრამ როდის თქვენ იცით რა, მე ბასის გამონათქვამებით მახსოვს 26 მაისთან დაკავშირებით და მე ისევ განცხადებებით მახსოვს. ამიტომ იცი რა, ეს ეხება ამერიკელებსაც, რუსებსაც, ქართველებსაც, ეს ენა მარტო იმიტომ კი არა რომ ილაპარაკო. იმიტომაც არის რომ ხანდახან დაჭუნდა. სხვა კურსით გადავაკეთე ეს თემა. როცა საუბრობთ, ვის აწყობს ეს? გარკვეულ წილად ეს შედის მხოლოდ და მხოლოდ ორი პოლიტიკური ჯგუფის ინტერესებში, როგორც არის ქართული ოცნება და ნაცმოძრაობა. ეს არ შედის ჩვენს ინტერესებში. იგივე გელას იმდენი აქვს ალაპარაკო თავის პროცესებთან დაკავშირებით, მე სახალხო პარტიას პროგრამებთან დაკავშირებით, ელემენტარულად დასვეს საკითხი თემა და ორი თვე ქართული საზოგადოების დიდი ნაწილი ამ სპექტაკლში ნებსვით უნებლიე ჩაგვითრიეს. ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი, ეს ნათლად გამოჩნდა ივანიშვილის წერილში, რომ 4 წლის თავზე ისე მთავარი საფრთხე ქვეყნისთვის წარმოვაჩინა ნაცმოძრაობა არ მოbrunდეს ხელისუფლებაში. 4 წლის თავზე ეს პრობლემა არ უნდა იდგეს ქვეყანაში, რომ არა ამ ხელისუფლების უნიათო ქმედებები. კიდევ ერთი მომენტი, რომელიც დგას ამ ვითარებაში, ხელისუფლებასაც არაფერი აქვს სათქმელი და მას გადაყავს ეს დაპირისპირება ასეთ შენიან და ჩემიანში და ფაქტობრივად შუა გაკრეფის პოლიტიკას
აწარმოებს და ქართულ საზოგადოებას მოუწოდებს აი ნაცმოძრაობა რო არ მოbrunდეს მე დამიდექი გვერდში იმას კი არ აკეთებს რომ მე კარგი ვარ და მე დამიდექი გვერდში არამედ მე აი მსუც ჯობია მე როგორ უნდა თქვა რომ კარგი ვარ არ არის აი ამაშია საქმე მეორე მომენტი როცა ვლაპარაკობ ჩვენ პროსტიტუციის ლეგალიზებას ამაში ყველა ბელადმა შეიტანა თავისი წვლილი მათ შორის ივანიშვილმაც 2012 წლის ქართული ოცნება სამი მეოთხედი ეს არის 2003 წლის ნაცმოძრაობა. და ჩვენ ნახოთ ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც თავის დროზე იყვნენ მას რა ქვია ნაცმოძრაობის გვერდით, 2003 წლის მოვლენებში ღებულობდნენ მონაწილეობას, შეგიძლიათ ჩამოთვალოთ ეს ადამიანები და ეს პარტიები სულ ყველა და სამი მეოთხედი ფაქტობრივად ეს არის დღეს ოცნებაში. ოცნების სამი მეოთხედი არის ის პარტიები. ესე იგი, როგორი თემა არის რა, რომ ელემენტა ნებისმიერი ბელადი და სწორედ ამას ეფუძნება ბელადიზმი საქართველოში, რომ სწორედ მან ძალიან კარგად იცის, რომ მისი კომფორტისთვის ისევ ის პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ყველაფერს კადრებელი ადამიანები ურჩევნია და პარტიები, რომელიც დისკომფორტს არ შეუგვნია და თუ წავლენ ოპოზიციაში, ახალი პატრონი თუ არ გამოჩნდა, მასზე უფრო ძლიერი ვერც ვერაფერს ვერ მიაღწევენ. თუ გამოჩნდა ახალი პატრონი, ეს გინდა ყოლია და გინდა არა, მის გაგაქცეული ხალხი. აი ჩვეულებრივ, აი ეს მექანიზმი დღეს მართავს ქართულ სახელმწიფოს. რა პრინციპით არჩია იგივე ივანიშვილმა ეს პოლიტიკური ჯგუფები რა პირველად ქონდათ ნაღალატები თუ პირველად იყვნენ სხვა ასე საქმეებში შემჩნეული ეს ერთი მომენტი და მეორე მომენტი რომელზეც ჩვენ საუბრობთ ქვეყანაში დგება საკითხი არა ის რომ როგორ ავაშენოთ აი ხელისუფლება იმაზე კი არ ზრუნავს რომ როგორ ავაშენოთ ესე იგი როგორ მოვიზიდოთ უფრო ნიჭიერი უფრო გამკეთებელი უფრო ინტერესიანი უფრო მოტივირებული ადამიანები ხელისუფლებაში აღშენებლობისთვის არამედ ფიქრობს იმაზე როგორ არ დავკარგო ხელისუფლება და ისეთი ადამიანები გაიყვანოს პარლამენტში პრეზიდენტად მთავრობაში რომლისგანაც საფრთხეს არ ელოდება რომელიც თუნდაც რომ გადაუდგეს დიდ პრობლემებს ვერ შეუქმნის და არ შეუქმნის ხელისუფლებას. ესე იგი თითოეული მათგანი ხელისუფლებაში მოსული ადამიანები ფაქტობრივად ზრუნავენ საკუთარ ძალაუფლების გამყარებაზე. ეს ერთი. მეორე მხრივ, ხელისუფლებაში მოყავთ ეხმარებიან გარედან მათ შორის იმ ადამიანებს, რომელსაც პარტნიორობა არ შეუძლია. რომელიც არ არის მოტივირებული იქითკენ რომ ისე რა მე ამ ერთნაბიჯ ერთ აგურს დავდებ ქვეყნის ასაშენებლად ხვალ მეორე დადებს ზეგ მესამე დადებს და ერთობლივად ქვეყანას ავაშენებთ ამ ხალხს არ ძალოს პარტნიორება ამას ჭირდებათ მომსახურე პერსონალი ამას ჭირდება ბოდიშამ გამოთქვეს შნირები ამას ჭირდებათ ის ადამიანები რომლებიც აქებენ და ადიდებენ მას რომელსაც შეუძლიათ თქვას რომ ამა თუ იმ ბელადის წერილმა შეახსენა ილიას პუბლიცისტიკა ილიას ხო ვიცი ფათაშორის ვეთანხმები გუბასანიკიძეს რომ დიდი უნიჭოთ არის დაწერილი ეს წერილი ეს ყველაფერი მაგრამ შემოევლო ჩემ გუბაზის ჩემი თავი მაგრამ სამი წელიწად ნახევარი ხომოს არა ეს წინა წერილი არ არის ივანიშვილის დაწერილი ეს წინა წერილებზე რატომ არ თქვა იმისი ხით რატომ არ თქვა სწორედ აი ამაზია ამაშია პრობლემა რა ეს ვინ თქვა ილია ჭავჭავაძის პრობლემა თქვენმა კოლეგამ ჩემი კოლეგა ყოფილმა კოლეგა ყოფი რატო იურისტი ახლას არა ადვოკატი აღარ არის ვი მანანა ყობახი ხო ნუ მანანა ის ფლატესე არ თქვა მაგრამ რაღაცა ის გამახსენაო ის ისა ილია საკითხული არაა რა ელემენტარული რატო მაგო არ ვიცი აბა იმას შედარება რა ქვია ილიას კალმის ზავრისერილი ხო ნუ ცოტა ამეტანია რა მე აი მამუკას თემას გავა თუ დაამთავრე მამუკამ რაც თქვა ხო აი იგივე მართლაც ვინ ხალხზე აკეთებენ აქცენტს აი მე ამან გამახსენა სულ ბოლო მაგალითმა ეს თვითონ სამი მოსამართლობის კანდიდატი ჩააგდეს ახლა უზენაეს ხო ხა სამივეს მე ახლოს არც ერთს არ ვიცნობ მაგრამ სამივეს პროფესიულად ვიცნობ და სამივე ძალიან მაღალი კატეგორიის იურისტია და დამოუკიდებელიც მათ შორის და პრინციპულიც და ეხლა რატო ჩააგდეს ხო ამაზე იმაზე კი არ ფიქრობდნენ რომ ეს ადამიანები დამოუკიდებლები პრინციპულები კვალიფიციურები ობიექტურები ესენი იქნებიან თუ არა ფიქრობდნენ იმაზე რომ ა ეს პრეზიდენტმა წამოაყენა კი ჩვენი არ არის ხა მოსამართლეზეც რომ ამას ფიქრებ რომ ჩვენი არ არის და ჩვენი უნდა იყოს ის კი არა რომ მოსამართლე უნდა როგორი უნდა იყოს მოსამართლე მაინც კაი დაანებენ სხვა თანამდებობებს ხო
ხოდა სულ რაღაც სამარცხინო 25 თუ 20 27 ხმა მიიღეს და აი ეს უკვე ნიშანია იმისა და თან პარალიზებულია უზენაეს სასამართლო დღეს სამი მოსამართლე ყავთ მარტო ნირო გოდეტაძის ჩათვლით სულ სამი მოსამართლე სისხლის სამართალს სულ 14-ია და აქედან 3 არის მხოლოდ სისხლის სამართალში და საქმეები არის უამრავი. ახლა წარმოიდგინეთ რა ხარიცხით განიხილავენ ისინი და ახლა სასამართლო იმიდან დაიწყეთ სამართლებრივი ამბებიდან და აი იგივე სისტემა დატოვაო. ახლა მე შეიძლება ნაწილობრივ დავეთანხმო ამას, მაგრამ პიროვნებები დატოვა იგივე. ახლა სასამართლო სისტემა არ არის დატოვებული. აი ხო, ახლა მე გეტყვი ახლა რა ხდება. სასამართლოში რა რეფორმები უნდა განხორციელებულიყო, რა ცვლილებები, იყო ორი გზა. ერთი სააკაშვილმა რაც გააკეთა, რომ მოვიდა და ყველა მოსამართლე შეცვალა ყველა უკანონოდ, იმიტომ რომ ზოგი დაიჭირა, ზოგი დაემუქრა, ზოგი პენსიით მოთაფლა, ზოგი და ვინც არ დაემორჩილა, გაყარა უბრალოდ და აგერ ეს ეგრეთ წოდებული მეამბოხე მოსამართლეები, ვინც ახლა დღეს ნინო გონეტაძე სასამართლოს თავმჯდომარეა. ხო? ან ამ გზით უნდა წასულიყო და მართლაც ამ მოსამართლეების 90%-ზე მეტი, შეიძლება 99%-იც იყო ისეთები, რომლებიც მე კვალიფიკაციას არასდროს არ უწუნებდით მაგათ, მაგრამ უწუნებდი მონები იყვნენ. ჯიბეში ესხდნენ პროკურატურას სააკაშვილს. ან ესე უნდა და გამოცვლა და ეს რევოლუციური გზით უნდა წასულიყო, ან მეორე გზით, რაც ამათ გააკეთეს, უნდა დაეცადათ ამათ 10-წლიანი ვადები, რომ გაუვიდოდა და ეს ძირითადად ხდებოდა 2015-ში, 16-ში და 17-ში, იმიტომ რომ 5-6 წლებში იყვნენ დანიშნულები, რაც ამათ გააკეთეს. ახლა მათ, როდესაც ეს დატოვება გადაწყვიტეს, ხო? ამავე დროს ახლა მე შიგნით ვტრიალებ და ვხედავ, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ეს ძველი მოსამართლეები არიან, ამათ აშკარად მიეცათ თავისუფლება. აშკარად მიეცათ ის, რომ სამართლით განესაჯათ და არა ვიღაცის, ახლა ის, რომ ვთქვათ, კონკრეტულად აი იგივე რუსთავი ორის მოსამართლეებზე ხან რა აგორეს, ხან რა აგორეს, ეს ყველაფერი იყო თითიდან გამოწოვილი. დამიჯერე. როგორ იყო ახლა თითენ გამოწოვილი? ამ მითხარით რა არის ხო თითენ? თუ მართლაც და მართლაც ეღავ, თქვა იმ კალმა, ხო? რა შვილი დედის ბინას და რა, მაგის გამო რა მერე. ის იყო გამოჭერილი ამადგან, რომ შენ თუ ამას არ გააკეთებ, ახლა ორი წლის წინ მოხდა ეგ ამბავი და ორი წლის წინ არანაირი დევნა არ დაუწყვია. არა, მესმის რომ არ დაუწყვია. ეს ააგორეს რომ თითქოს, ახლა ამიტომ არის დამოკიდებული. ეხა რა არის? აი მომისმინდი, როდესაც შენ კოლეგა მურუსიძეს ფაქტორს ნერგავ და მე შენ და მამ აი მითხარი ვარ თუ არა მართალი. აი ნახე, შენ თქვი რომ აი მოვიდა სააკაშვილი და ჩვენ ყველას გვახსოვს მასში რაც გააკეთა და არ იყო მართალი და არ იყო სწორი. არ თუ ისიც არ იყო სწორი და ესეც არ იყო. აი ეხა ნახე რა შესაძლოა. აი ამ შემთხვევაში, ხო? აი мотиваცია მითხარი, მაგალითად, ძალიან ბერ პატიმარს იცავდი, ძალიან ბერ პოლიტპატიმარს იცავდი, ხო? აღიარებულები რო არიან. ძალიან ბერ უკანონო პატიმარს იცავდი, ხო? აი მე დაჯარწერია, მაგრამ აი წარმოიდგინე, რომ ვარ დაჭერილი და მოსამართლე მიიცის, რომ მე ვარ მართალი, მაგრამ მომისაჯა 15 ან 7 ან რა ვიცი, ნებისმიერ ამიხსენი. მე ხო, აი ეს უკანონობა სახელმწიფო ჩემს მიმართ ამ უკანონობას ახორციელებს უკვე მოსამართლის ხელით, ხო? მაშინ მითხარი, როგორ შეიძლება იყოს ეს მოსამართლე მსხვერპლი? და როგორ და როგორ რატომ ადარებს შენ იმ ვითარებას, როცა მოვიდა სააკაშვილი და იმ ვითარებას, როდესაც ჩვენ ყავდა მოსამართლეები, მურუსიძეები, ხო, კოლექტიური მურუსიძე, რომლებმაც აი ყველაფერ ამას მისცეს ვითომ კანონიერი. მე გეტყვი, ძალიან მარტივად გეტყვი. პირველი, კანონმდებლობა ისე იყო შეცვლილი სააკაშვილის დროს, რომ მოსამართლეს აბსოლუტურად აქ ჰქონდა მხოლოდ აი კომპიუტერში რომ პროგრამას შედებდა, მონაცემებს მისცემდა, მოსამართლეს მეტი არაფრის უფლება არ ქონდა, საკუთარი პირადი რწმენის გამოხატვის უფლება არ ქონდა. ეს რა ქვია, მოწმე ამას ამბობს, ის მოწმე ეს მტკიცებულება ეს არის და მე შინაგანად ძალიანაც რომ ჯეროდეს ეს ადამიანი მართალია. კანონი არ არის. არანაირი უფლება არ არის. არა და მე ვიცი რომ აი მამუკა არ არის დამნაშავე.
ასევე გამართა ექიმების თან მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ეს არის მიშას გზა სწორი იყო არის მიშას სწორი მიშას გზა არის სხვა გზა რა არის სხვა გზა არის არა ის რომ მიშასგან ჩაქოლილი გამონებული მოსამართლეები გადმოვიყვანო ჩემ ბანაკში და ახლა მე მემსახურებოდნენ არამედ რეალურად გავატარო რეფორმა. ხო და მაგას ვამბობ, რეალური რეფორმა არის ის, რომ იმ მოსამართლეების თავისუფლება ჩვენ გვავიწყდება ის გამონებული მოსამართლე თავისუფალი ვერ გახდება ვერასოდეს. ჩვენ გვავიწყდება ერთი გარემოება, რომ ჩვენ არ ვსაუბრობთ ხელისუფლების მოსვლიდან 3 თვის შემდეგ. ჩვენ საუბრობთ ხელისუფლების მოსვლიდან 4 წლის შემდეგ, გელა. 4 წლის შემდეგ 300 მოსამართლე უნდა გაესამართლებინა. არა ბატონო, ყველა დამნაშავე. არა 300. ვინც მიიღო დანაშაულში მონაწილეობა? ყველამ მიიღო. ვინც გააუბედურა მეორე ადამიანს? ყველამ გააუბედურა. ესე იგი, თუ ყველამ გააუბედურა. იმიტომ რომ კანონი იყო. მაშინ ერთი რამეა. მე ვერ ვნახე დოკუმენტი, პოლიტიკური შეფასება, რომ ადამიანებს შეგნებულად სისტემა აუბედურა მიიღო პარლამენტი. არ მიიღო, რომელი მიიღო? 2 დღის წინ. რა, ეს წამებასთან და იმასთან დაკავშირებით. და არაფერი, არანაირი პოლიტიკური შეფასება. როგორ არის? არანაირი პოლიტიკური შეფასება არ გაუკეთებია. ელემენტარულად ის რომ თუნდაც ის რომ დამნაშავე ორგანიზაცია ყოველდღე რო ახსენებს წამებებს და რაღაც რაღაცეებს შეფასება არ გაუკეთებია ნაცმოძრაობის საქმიანობისათვის. ხო, ეგ სხვა. აკ მე არ ვიძახი იმას რომ ყველა ადამიანმა უნდა ვის იმ სისტემაში მუშაობდა. არა, რა თქმა უნდა, ამას არავინ არ ვამბობს. კონკრეტულად უნდა შეფასდეს სისტემა და იმ 300 მოსამართლიდან, რომელმაც მეორე ადამიანის გაუბედურებაში მიიღო მონაწილეობა, ან უნდა გაათავისოს თავისი პრობლემა. ან ელემენტარულად უნდა გამოვიდეს და აღიაროს რაში იყო საქმე, ან უნდა მიცეს აღიარებითი ჩვენება. მურუსიძემ აღიარა, ჩვენ არანაირი უფლება არ ქონდა. არა, რა აღიარა, როგორც მურუსიძემ ისეთი გონორით გელაპარაკება და მორალზე როგორ შეიძლება ლაპარაკიო? აბა მორალი თუ აი მე მინდა დავხო კითხვა კაცო, თუ მორალი არ არის. აბა რა არის? რა კრიტერიუმი მაქვს? და ეს რო ხდებოდეს გელა, მხოლოდ ერთ სისტემაში ვიტყოდით რომ დეფიციტია. მაგრამ როდესაც ამაში ვხედავთ ადგილობრივი თვითმმართველობის ძალიან ბევრ სტრუქტურაში, როცა ხედავთ სასამართლოზე ვილაპარაკოთ, პროკურატურის, მაშინ იცით, თუ სასამართლოს მამუკა და გელა უკაცრავად მამუკა, მაშინ ფერას მეუნებდო საქართველოსში არ არის 50 100 პატიოსანი იურისტი, რომელსაც მეტიც არის, რომელსაც ჩაბარებულია, ეს გამოსდები, გავლილია კვალიფიკაცია და ვერ ნიშნავს. ხო და მაგას გეუნებით, როგორ არ არის თქო, მაგრამ იმათ, ესე იგი, ვადაზე ადრე უნდა შეეწყო. არა ბატონო, იგივე მიშამ რაც გააკეთა. ვინც არა გენაცვალე, მიშამ გაანთავისუფლა სუყველა. ხო? ვინც დანაშაული ჩაიდინა? ყველაფერსო თავი დავარებოთ, ვიყო თანმიმდევრულები 200 პოლიტპარტიზანი რო გამომიცხადე. აბა რატომ გამოიცხადე? პოლიტპარტიზანის მოსამართლე როგორ შეიძლება დღესაც იყოს მოსამართლე? აი მე გეუბნებით რა, მოსამართლეებს მოსამართლეებს კი არ ვიცი. არა, მე ხათა შეიძლება კანონი იყო ისეთი, რომელიც მოსამართლეს მართლამ შეხორკა თავს. აბსოლუტურად როგორ არცევდა გელა რას გეუბნები? აი სრულობის ხილება არ შეეძლო მოსამართლეს. არ შეეძლო მოსამართლეს. როგორ უნდა ემხილებინა მოსამართლე? როდესაც მოვდივარ სასამართლოში მე ვარ სრულობთ. კი. მოსამართლეს კითხვის დასმის უფლებაც არ აქვს. კი ბატონო. მნიშვნელობა აქვს. არა, მამუკა მომისმინე. იმდენი ნიუანსი არის. დღეს აღმოჩენილი თუნდაც იმ სასამართლოების გადაწყვეტილებებში. არა, დღეს ხო არის, მაგრამ მე გეუბნები, აი მოსამართლეს აქ უფლება მხოლოდ რასაც მოწმე იტყვის სასამართლოში. ამით რას ამბობ, იცი? ელემენტარულად შენ კლიენტებს, ქართულ საზოგადოებას ეუბნები, რომ მათი ყოველდღიური ცხოვრება დღესაც დაუცველია. იმიტომ რომ დღესაც დაუცველია, ყოფილვარ
ხელისუფლების კეთილნებაზე დამოკიდებული და კანონებზე ვარ დამოკიდებული. და კანონი არის დამოკიდებული ხელისუფლების კეთილნებაზე. ეგრე დაჭირდა, შეცვალეს, სადაც გაუჭირდა, იქ შეცვალეს. ელემენტარულად ყველაფერზე თავი დავარნებოთ, ის სამი მოსამართლე რომ დაამატეს იუსტიციის საბჭოს, იქ ხალხმა დაიწყო, ის ხალხი გახდა მთავარი დამცველი. მურუსიძის და იმ ძველი სისტემისა. აა იცით რა არის, ჩვენ ალბათ რუსია საქმე, როდესაც ესეთი არაორდინალური ვითარებაა სახელმწიფოში, როდესაც ესეთი არაორდინალური არჩევნები ტარდება, როდესაც ჩვენ ყველა თანხდებით მთელი საზოგადოება, ხო? და ეს არჩევნებში დავადასტურეთ, არა, ჩვენი არჩევანი დავადასტურეთ, რომ რეჟიმია შესაძლებელი, ხო? მაშინ ამ არაორდინალურ ვითარებაში, პოლიტიკურ და სამართლებრივად არაორდინალურ ვითარებაში, ყველა სახელმწიფო ამ მდგომარეობაში მყოფი, რაღაც არაორდინალური მას, რა ქვია, ისევ სამართლებრი, საკანონმდებლო არაორდინალური. არ გააკეთა. სადღაც არ გააკეთა, მიგავს ამბობდა არაორდინალური. მე სამართლებრი, ჩვენ დამნაშავეებს ვეღარ. ჩვენ გვაქვს კლასიკური გამოცდილება. ჩვენ გვაქვს ფაშიზმის წინააღმდეგ ბრძოლის გამოცდილება. და შევხედოთ გერმანიამ, რომელიც 45-ში განადგურდა, მიაღწია 9 წელიწადში იმას, ფეხბურთის თამას მაინც ვერ ავწერებით, 9 წელიწადში 94-ში ჩაატარა მსოფლიო ჩემპიონატი უმაღლეს დონეზე და მსოფლიო ჩემპიონი გახდა გერმანიის ნაკრები. და რითი მიაღწია ამ სასწაულს? ერთი რამით მიაღწია: ხელისუფლების უმაღლეს ეშელონებში არც ერთი ფაშისტური ხელისუფლების წარმომადგენელი არ იყო. ქვედა გოლებზე არსებული პიროვნებები, რომლებიც რაღაც მიზეზების გამო, რომელსაც ახლა შენ ამბობ, ისინი დარჩნენ, მაგრამ რადგანაც ზედა რგოლში, პარლამენტში, თავრობაში, ადმინისტრაციაში არც ერთი წარმომადგენელი არ იყო იმ სისტემის, ამიტომ იმ ადამიანებმა არ დაუშვეს. და სისტემა შეიცვალეს. და შეიცვალა სისტემა. შეიცვალა. და შესაბამისად, როდესაც მე გეკითხებით 300 მოსამართლეს რა უყოთ? 300 მოსამართლეს რა უყოთ და ის პირობითად ვამბობ, იუსტიციის საბჭოს ის 15 კაცი შეცვალე პატიოსანი მოსამართლეთი? როგორ უნდა შეცვალო, როცა კანონი არ გაძლევს? კანონი ბატონო, მიიღე ახალი კანონი. აი ეგ სხვა საკითხი. მიიღე ახალი კანონი. ჯერ კანონი და მიიღე. როგორი თემა არის დღესაც კი? ხელისუფლება იმართლებს თავს. იცით რაო, 2008-იო სააკაშუმარო კანონი მიიღო ცხინვალის რეგიონთან დაკავშირებით დროებითი ადმინისტრაცია რო შექმნა. იმის გამო ჩვენ პასუხს ვერ ვცემთ რუსეთსო. შეკაიდება მიშულო, შეცვალე კანონი. ხო და მოსამართლებისთვის როცა ვამბობ გარკვეული თავისუფლება დღეს აქვს და საკმაოდ. არა ბატონო, მომისმინე, კანონი შეიცვალა ბევრ წილად, ბევრ რაღაც, ბევრი თავისუფლება მიეცა დღეს მოსამართლეს და იმიტომ რომ აქ იგივე გამამართლებელი განაჩენები აკვეთი ღონისძიება პატევრობის მაგივრად გირაო და ბევრი რაღაცა გახსნილია სასამართლო პირდაპირ. შეიცვალა სტალინის შემდეგ მოვიდა ხრუშოვი და რაღაცა შეიცვალა, მაგრამ სისტემა დარჩა. ხო და გამაგებინე სისტემის შეცვლას, რაც გულისხმობ სასამართლოში. გულისხმობ იმას, რომ უნდა იქნეს მიღებული ერთხელ და სამუდამოდ არა მიმდინარე პრობლემების მომგვარებელი კანონები, არამედ ფუნდამენტალური კანონები, ის კანონები, რომელიც ცივილიზებულ სამყაროს აქვს მიღებული. ეგ არის ძალიან ზოგადი. მითხარი 300 მოსამართლეს რა უნდა უ? 300 მოსამართლეს არაფერს არ უშვები? სვლი. არა კანონი სვლი. პირველ გაუქმე იმას, კიდევები ეგ გააკეთეს ამ. არა გენაცვალე. მიიღო კანონი რომ всё, ყველა უნდა წავიდეს. ერთი წუთი რა, თუ საჭიროა უნდა მიიღო. ხო და მაშინ ესაჭიროათ რომ იგი ის არის. არა ბატონო, არ არის ეს ის. აბოლიური ჩარტა, იცით რა არის? გენა, რადიკალურად სხვა სიტუაცია. ეს ანუ შენ ეთან ხო ვირო მურუსიძემ სხორპლია? იცი რა, მომისმინე, არა ერთი წუთი მომისმინე. აი მაშინ მისაცხრებლია. მაშინ ყველა მსხრებლია. მოიცა, არა გადადება ბატონო, ეჟოვი შექმნილი იყო სისტემა, მაგრამ სხრებლი გახდა თვითონ. ისა, ვანო სხრებლია. ერთი კითხვა მინდა დავსვათ. ვანო სხრებლია, ნეშვილი სხრებლია. და რატო ყავს? გელა, იცი რა მაინტ, არა ისა, გეთახო. რა როდი ახლა დღეს ამ თემაზე? ხო, არა. ისა, გელა, რა მაინტერესებს, იცით? აი მაგალითად მოსამართლეს რა უნდა ექნა? კანონ ერთადერთი შეეძლო მას მანტია გაიხა. ერთი წუთი ხო? ანუ მორალური ნაბიჯი, მორალური ნაბიჯი ერთი წუთით. აი ხა ნახე როგორი სიტუაცია. არა მარტო მორალური.
ეს იყო სამართლებრივი ნაბიჯი. უკანონობას არ ჩაიდენ და დამნაშავე არ გახდებოდა. გეტანხმები. ეს ის გახდა დამნაშავე. ბატონო, გეტანხმები. აი, მამუკა, გარდა ამისა, აი ნარკო ამიტომ შეხორპლე. ნარკოტიკების გამსაღებელი. მომისინე, ადამიანს უჭირს, შვილი ყავს მომაკვდავი და არ აქვს ახსნები. შესთავაზეს, რომ ნარკოტიკები გაყიდე. შვილსაც უკურნალებს, საზღვარგარეთაც სიკტულს გადაარჩენ. გადაწყვიტა მშობელმა, შვილი მიკვდებაო. ადგა და დაიწყო ნარკოტიკების გასაღება. მოკლა სხვისი შვილები, გადაარჩინა საკუთარი მითხარი მორალური თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, ვინ ამარტებს მორალური? ხო და მაგას ვამბობ. არ დავანებოთ, ინო, სამართლებრივი. სამართლებრივი. აი ეს ნარკოტიკების გამსაღებელი მორალურადაც და სამართლებრივადაც ხონდა დაისაჯეს. ვენ არ მეუბნებით ბოლომდე, არაო და ესე იგი ამ ლოგიკით ყველა მოსამართლე როგორც არა რიგით არ გეუბნები. უფრო როგორც მაქსიმუმ უნდა დაიჭირო. ამ სისტემას, სასამართლო სისტემაში, ვინც ხელმძღვანელობდა ამ სისტემას, მათ მიმართ უნდა იყოს გატარებული ზომები. და ვინც რიგითი მოსამართლე იყო, რიგითი იყო, როდესაც მოიყვან ისეთ ადამიანებს, რომლებსაც არ აქვს წინაყარი, რა ქვია, თანაშაულებრივ რეჟიმთან და რომელიც დღეს ისედაც თავისუფალია, თავისი პიროვნული თუ პროფესიონალური თვისებების გამო, ის ადამიანები თვითონ მიხედავენ სისტემას აჭირდება იმას. ისე როგორც გაიარა ეს გერმანიამ. თქვენ რო ახლა მეუბნებით, რომ რა უნდა ეკრა გერმანიამ, რა გააკეთა? გერმანიას ედგა მთელი მსოფლიო გვერდით. საქართველოსაც მთელი მსოფლიო დაუგებოდა გვერდით. საქართველოს მაგალითი პირიქით დამარცხებულ ფაშისტებს ედგა მთელი მსოფლიო გვერდით. მიშა სააკაშვილს დღესაც მთელი დასავლეთი უკვე. იმიტომ ედგა, რომ იმ დასავლეთში ამათვენი ვარდეს. არა ჯანსაღი ვითარება მიდის. როდესაც მობილური ჩარტა თითულება მიშას რეჟიმი. არა ბატონო, აქიდან დასავლეთი ჯანსაღ ვითარება თუ აი ახლა ისე რაღაცას დაბა გადაგაკისებ დასავლეთ რუსეთის იმაზე მე გეუბნები შეიძლება შეიძლება უნდა გააკეთო ჩორტუ ნებისმიერი სხვა ქვეყანა დასავლეთის გამო არ ვცხოვრობ ჩვენ და არც რუსეთის გამო არ ვცხოვრობ ჩემი ქვეყნისთვის ვცხოვრობ არა მე განსხვავებას გეუბნები ფაშიზმი არა ბატონო არა ჯერები ასე ჩარტა მამუკა იგივე ფაშიზმის დროს სულ რაღაც ერთ წელიწადში გაიყო გამარჯვებული ქვეყნების ინტერესები ფულტონშის ჩერჩილის სიტყვა სხვა იყო, სტალინის პოზიცია სხვა იყო, საფრანგეთის და ბრიტანეთის პოზიცია სხვა იყო. ასე რომ ცალსახად მანდამაინც დასავლეთ გერმანიას მთელი დასავლეთი ედგა და აღმოსავლეთ გერმანიას ხადე მამუკა და გელა მობილური ჩარტვა მამუკა უკაცრავად გთხოვთ ჩარტოთ დიდი ხანია მსმენელი გველოდება გისმენთ გამარჯობა ქალბატონო მე დიდი პატრიის ცენტრი მოგესალმებით ერთი წუთი მაჩუქეთ რა როგორც ახლა მას ერთმანეთს ნახარაქსი არ ერთმანეთს მეკნის მართვას რა და თქვენ როგორც არ მოგიძგენეთ მე პირადად ვთვლი რომ ჟურნალისტები დღეს შეურაცხყოფილები არიან როცა რუსთავი ორი ამბობს რომ მარტო ჩვენა ვართ თავისუფალი ტელევიზიაო მარტო ჩვენ ვუმობთ მართალ სიტყვასო და დანარჩენი ჟურნალისტები გაჩუმებულები არიან და ხმას არ იღებენ თითქოს ან თქვენზე ხდებოდეს ზოწევა ან თქვენ ვერ იყოთ დემოკრატიული და აგერ ბძანებთ როგორც გინდა და რასაც გინდა და გაიხარეთ მართალი ქალი ბძანდებით ეს ერთი მე ამთავრობას წარამარაში ახსენებენ რა 9 წელიწადს იხსენებს იმ გასულ 9 წელიწადსო და 9 წელიწადს კი არ აგე ბატონი მამუკა ვანდაზის და ბოლშევიკები და ბოლშევიკები ვარეწინოს ახალგაზრდობის მეგობარი ვარ მე გავახსენებ ალბათ თავსა და ფაციეთ მაგრამ ბოლშევიკების ისა ხსენება უკვე სტალინს აღარა ჰქონდა ძალოცილი შვილებოდა საქართველოს 100 წელი კიდე სიმაში ვერ ახსენებს ბოლშევიკურ სისტემას ახსენებს სისტემას უნდა სისტემას მაფიერები დასაგებია მაგრამ საქართველოს 100 წელი კიდე ვარ დაესიზმრება კომუნისტებმა როგორი მთლიანი ერთიანი თბილი ქვეყანა გადმოცეს თუნდაც იმ ეროვნულ მოძრაობას თუნდაც ქართველებს და ჩვენ არავარ გერმანელებს ხო რა დღეში ჩავაგდეთ დიდი მადლობა ბატონო ძალიან დიდი მადლობა ნუ რა ვქნე ხე ეროვნული მოძრაობის მონაწილე ვარ სამივე და არა სპეციალისტი აი ძალიან საინტერესო აი რაც სვენელმა რაც დალეკა ძალიან საინტერესო მომენტი არის რა ჩვენ უბრალოდ ხელისუფლება თავარი არგუმენტი რუსთავი ორის წინააღმდეგ აქვს ის რომ ის არის მიკერძოებული მე ვერ არო მიკერძოებულია. არაფერი ეს პირი ეს არაფერი არაფერს არ ნიშნავს. ეს არაფერს არ ნიშნავს. მე ვერ არო ის რომელიმე პოლიტიკური ჯგუფის საინფორმაციო საშუალება. ესეც არაფერს არ ნიშნავს. პარტიამ შეიძლება გამოსცეს გაზეთი, ან კონდეს ტელევიზია და ამის გამო უნდა დამიხურო? ეს არსად არ თქმულა. უბედურება სწორედ ამაშია. ამის გამო ხურავს ხელისუფლება. აი სწორედ ესე იგი არგუმენტად ეს მოაქ და არა ის
ხელისუფლებას და არა ის კრიმინალური დანაშაულებები, რომელსაც ჩადიოდა რუსთავი ორი, რომელიც თანამონაწილე იყო იმ ასწლიანი რეჟიმის. Და რუსთავი ორს ვიხურავს საერთოდ? არ ვიხურავს. ესე იგი, გვარამია, რატო ასოცირდება? დაშვაშია, იმ შვაშია, რომ ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენელი გამოდის და სხვადასხვა ფრაზას ამბობს. Ხაუ დაგხურავთ, გაგანადგურებთ. კარგით, ეხლა ბატონო მამუკა. Ну გოგი რომ თქვა თოფაძე? გოგი თოფაძე თქვა სხვა დეპუტატებმა თქვა და ასე შემდეგ რა. ამიტომ ეს ყოველივე, წისქვილს ასხავს. ამას გონია რომ თქვა უნდა იმა წისქვილს. ამას გონია რომ ბლატაობს. ოღონდ იმათ წისქვილზე ასხავს. რა თქმა უნდა. ბარამიას წისქვილზე. არაფრისგან უმეტეს შემთხვევაში, შემთხვევით გამხდარი დეპუტატები გამოდიან და ბლატაობენ, რა ქვია? ხალხის წინ ვითომ რამის შემძლებელები იყვნენ და ამ ნაბლატავებს ფწალებში რუსთავი ორი იყენებს თავის რენომის ასაწევად. ამიტომ როგორ ვერ მოიძებნა 15 წლის განმავლობაში რუსთავი ორის უკანონო ქმედებების დამამტკიცებელი მასალები? არ ძიობს არავინ. არავის არ აინტერესებს ხო? აი სწორედ ამაშია. მე პატრონეს კი არ უნდა ებრძოლო, რომელიც ისეთივე ამ შემთხვევაში დაინტერესებული მხარეა. ვინ არის მე პატრონე დღეს? მე პატრონეს მაგას ვერ გაარკვევ. ეს იყო მუდმივა. და მითუ მეტეს ხო? მუდმივა ხელიდან ხელში გადასაცემი. ხო, ამბობდი წეღან რომ 300 მოსამართლემ გამოიწოდა. მაშინ ეხა რა? სააკაშვილი არის მფლობელი და რეალურად ეგრე? რეალურად ეს არის და ეს ფლობა არ დაწყებულა დღეს. ეს ფლობა დაიწყო მაშინ, როდესაც კიცმარიშვილს ფიქრია ჩიხრაძესა და სხვებ შორის რომ მოხდა გაურკვევლობა და შევარნაძემ ჟვანია სააკაშვილის ზეწოლის შედეგად კიცმარიშვილს დაუთმო ის ტელევიზია. თორემ იქ სხვები ითხოვდნენ. მე იყო და ამის ელემენტად თუ ვინმე საინტერესებს, მე მზათავარ მოყვე შემთხვევაში ხდებოდა ეს ისტორია, როგორ საპარლამენტო კანონმდებლობაში შესატანი ჩეტანილი ცვლილებებით და რაღაცა სხვადასხვა პოლიტიკური ინსინუაციებით როგორ მიეცა რუსთავი ორს სახელმწიფოსგან დაფინანსების საშუალებები. ეს სააკაშვილის კანონ პროექტის შედეგად მიეცა. როდესაც მან პირდაპირ მიიღო ის სიხშირე რეკლამებისთვის, რაც თავის დროზე ORT-ს ჰქონდა და ამის გამო მოქალაქეთა კავშირში უდიდესი დაგნარი იყო. შემდეგ იყო და საერთოდ ბუღალტერია ჯგუფს არ ქონია. შემდეგ იყო და რევოლუციური ცენტრი იყო. შემდეგ იყო და მუდმივად ეს იყო არა მედიის წარმომადგენელი, არამედ ის მუდმივად იყო საზოგადოებრივი მხარდაჭერის უზრუნველყოფელი ნაციონალური მოძრაობისათვის, მანამდე მოქალაქეთა კავშირისათვის. აი, როდესაც მსგავსი დანაშაულებებია და როდესაც ელემენტარულად ამ სიუჟეტებით ადამიანების უკანონობების გაправა ხდებოდა, ან ხელს უწყობდნენ უკანონობის ჩამდენ ადამიანებს, ეს მრავალი სიუჟეტი არსებობს და არსებობს ჟურნალისტთა ეთიკური ქარტია, არსებობს სხვადასხვა მორალური თემები და შეკაიდებმა მიშვილო ამოიღე ეს საკითხები, მრავალი ასეთი იურიდიულ სამართლებრივი ფინანსური დარღვევა, ჯერ ყველაფერს თავი დავანებოთ, თუნდაც ის რაც მილიონები რაც სახელმწიფომ მიცა რუსთავი ორს, ეს ყველაფერი ამოიღე და შესაბამისად თავის დროზე გააკეთე. არჩევნების წინ კი ნუ გააკეთე, როცა მთელი მსოფლიო გიყურებს. მანამდე მოაგვარი ეს თემები და კიდევ ერთი. გავითიშებით ახლა ბატონო მამუკა. და კიდევ ერთი ერთიანდებას ვიტყვი, რომ ტელევიზიის წინააღმდეგ როგორც არ უნდა მიკერძოებული იყოს, ბრძოლა არ არის საჭირო. შექმენი შეუწყვე ხელი უკეთესი ტელევიზიის გაკეთებას და ხალხი გადართავს იმ არხზე. ამას ეუბნება დასავლეთი, რა ქვია, ჩვენს ხელისუფლებას, რომ შეუწყვე ხელი თავისუფალი მედიის განვითარებას და იქნება შედეგი. კი ბატონო, და არ არის დღეს თავისუფალი მედია? თავისუფალი მედია არის, მაგრამ იმ ხარესხის მედია არ არის, რომ ამხილოს თუნდაც ეს რასაც ამბობს, რომ სიცრუის მანქანა. კი ბატონო, სხვა ტელევიზიით ამხილე სიცრუე და ის იყოს თქვა სიცრუე და თავისთავად გამოიმას გამოაშკარავს. არ მოეთხოვა ხალვას თავის ქონება? ბატონო, ხალვას არ მოეთხოვა? არა, უნდა მოეთხოვა, უფლება ქონდა და ახლა ვის მიაკუთვნებენ ეგ სხვა არ. სამწუხაროდ ჩვენი დრო მოიწურა, სასამართლოებზე დიდხანს მოგვიწია კამათი. არა, მოსამართლეებზე. დიდი მადლობა ბატონებო, ჩვენ ხშირად მოგვიწევს წინეს არჩევნო პერიოდში შეხვედრა. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. მადლობთ საინტერესო საუბრისთვის. მეორე შაბათამდე გემშვიდობთ.